ყოველი ახალი დღე მზის ამოსვლით იწყება. გაღუძებისთანავე ვიწყებთ ფიქრს, რა ჩავიცვათ, ჩავჭამოთ, სად გავერთოთ და საბოლოოდ ვაკეთებთ არჩევანს. არჩევანს, რომელიც წარმართავს ჩვენს ყოველდღიურობას. ზოგჯერ გვიჭის არჩევანის გაკეთება და მას უმოქმედო ცდომა გვირჩევნია. გონია, რომ ამ ცხოვრებაში ჩვენი არჩევანი ან ჩვენი ხმა მნიშვნელოვანი არ არის, მაგრამ პირიქით, ჩვენმა ერთმა ხმამაც შეიძლება გადაწყვიტოს ჩვენი, ჩვენი მეგობრების, ოჯახის წევრების, ქალაქის ან საერთოდაც ქვეყნის ბედიც კი. 8 ოქტომბერი კი ის დღეა, როცა არავინ უმოქმედოდ არ უნდა იჯდეს. უნდა გავაცნობიეროთ, რომ თავად შეგვიძლია წარმართოთ ჩვენი მომავალი. თითოეულმა ჩვენგანმა უნდა გამოიყენოს თავისი ხმა და გააკეთოს არჩევანი. სწორედ ამიტომ დაარქვით ჩვენ კუცხოვანი. თითოეულ ჩვენგანს აქვს ხმა, ხმა, რომელიც ჩვენს მომავალს შეცვლის. ჩვენ გავესაუბრეთ ჩვენი ქალაქის მოსახლეობას და დავარწმუნეთ ისინი, რომ მათი ხმა მათი მომავალია.